გამარჯობათ, წარმოგიდგენთ საათს სახელწოდებით Seiko Monstri, რომლის სერიული ნომერი არის CNZF 59G1. უპირველეს ყოვლისა დამახასიათებელია ის, რომ აღნიშნული საათი არის 100%-ით ორიგინალი, არის 100%-ით იაპონური, გააჩნია როგორც იაპონური მექანიზმი, ასევე გამოშვებულია იაპონიაში. ახლა იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება განვასხვავოთ ორიგინალი Seiko ანალოგიური მოდელი ყალპი, ანუ პატენტი Seiko Monstri-საგან. პირველ რიგში ჩვენ აღნიშნულ აღნიშნული საათის შიდა ნაწილში, ანუ ციფერბლატში ვხედავთ ქვედა მარცხენა კუთხეში გამოსახულებას წარწერას სახელწოდებით Made in Japan. გარდა ამისა, მოვიხსნი საათს და უფრო მარტივი რომ გახდეს გასაგებად რაშია განსხვავება, წარმოგიდგენთ ახლა ამ განსხვავებებსაც. მეორე განმასხვავებელი ნიშანი, რომელიც ორიგინალ Seiko Monsters განასხვავებს პატენტი Seiko-საგან, არის შემდეგი. როგორც ხედავთ, კიდე თავი. არა, არა. Seiko-ს ვიდეოს. მერე YouTube-ზე უნდა დავდო, მაგარი საათია. აი, იმას რეკლამას უკეთებ. აი, მე ბრლე თუ იყენებს ბიჭი შე. ხო, როგორ შევაჩერო. ესე.